gobich how 2020 წელს ყველაზე ხშირად განუყენებული კომენტარი შენს მიერ რომელი ხარ შენ ესე იგი წინა წლებში ხები იყო მაგრამ ამ წელს იყო რომელი ხარ შენ ყველა ყველა კომენტარზე როესე პასუხობს სტატუსზე შეიძლება რაღაცას რო დაგიკომენტებენ და რო reply-ს რო უკეთებ რომელი ხარ შენ და მოკლედ ეს 2020 წელი ესე იგი ამ კომენტარმა ყველაზე ხშირი მოკლედ ეს კომენტარი იყო ეს რომელი ხარ შენ? სხვათა შორის ერთი მხრივ ხო მეორე პირის მხოლოდ ვით რისკში არის შეკითხვა ანუ ყოველთვის სხვას უნდა შეეკითხო და ესეთია რა იუმორისტული სახუმარო შეკითხვაა რა ირონიული თითქოს რომელი ხარ შენ араდა ხო ჩანს ვინც ვინც გეკითხება რაღაცას მაგრამ მეორე მხრივ აა თითქოს ყოველთვის სვასunda ვკითხოთ რომელი ხარ შენ მაგრამ მეორე მხრივ აი საკუთარი თავის შეცნობისთვის და რაღაც თვითშემეცნებისთვის ჩემი აზრით აი რაღაც self awareness რასაც ეძახიან აគ្នა ხოლმე დავიწყოთ, რომ საკუთარ თავსაც ვიკითხოთ რა, რომელი ხარ შენ და ერთი რაღაც მარტივი თამაში თუ გინდათ, რაღაც აი სხვადასხვა სფეროები, სხვადასხვა სფეროებისთვის დამახასიათებელი აქტუალური სიდიდეები შეგვიძლია ძალიან გავამართივოთ ეს კონცეფცია, ფილოსოფოსები კი გაგვიბრაზდებიან, რომ როგორ ამარტივებ თო, მაგრამ, ნუ აი ძალიან მარტივად რო თქვათ, რომ აი რომელი ხარ შენ რა, ყოველ დღესა შენ თავს ეკითხო, რომელი ხარ შენ. მაგალითად, სპორტი თუ გინდათ სპორტეისტვის დამახასიათებელია სიდიდეები, ესე იგი აქტუალური სიდიდეები არის, რომ რა, არსებობენ მოთამაშეები და არსებობენ მაყურებლები. აა რომელი ხარ შენ? ანუ სხვადასხვა სფეროების სიდიდეებით რო ვთქვა, რომ აი რომელი ხარ შენ, რა, ყოველ დღესა შენ თავს ეკითხო, აა მაყურებელი ხარ თუ აა მოთამაშე ხარ. ა და გასაგებია ხსე ესე მარტივად არ არის. ანუ მოთამაშეს ვეძახი ვინც ქმნის, მოთამაშეს ვეძახი ა მწრთნელსაც, იქ დამხმარესაც, სათადარიგოს კამზე ვინც ის იმასაც და მაყურებელი, რომელი ხანუ, რომელი ქმნის, რომელი ხარ შეიძლება რომელი ქმნის, თუ რომელიც აფასებს ხვის შექმნილს. ხა არ მინდა გამომივიდეს რომ ვაკნინებ მაყურებლის როლს რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ მაყურებლებში ხო ვიცით რომ იქ градаციები არსეოს, კარგი მაყურებელი არსეოს, ცუდი მაყურებელი. კარგი уровневая, а, რომელიც, ესე იგი, რომელსაც უყარხა, როცა AGEP, რომელსაც უყუ, უბრალოდ, როცა AGEP უプロ უყარხარ. ცუდი მაყურებელია ის, მეც მომვლოდი სასტავი რა. ა ბიჭო, აი ესერ ბურთი რომ იღრო და შემოტრიალებულიყო და მაკრატელათი რომ დაერწა, უプロ ლამაზი გოლი გამოვიდოდა, ხო გაიტანა გოლი, ხო გასე ამ რა. კი, მაგრამ აი უプロ ლამაზი იქნებოდა და მე რო ვყოფილიყავი, ისე გავაკეთებდი. რომელი ხარ შენ, თუ მაყურებელი ხარ, კარგი მაყურებელი ხარ თუ ცუდი მაყურებელი ხარ? თუ მოთამაში ხარ, კარგი მოთამაში ხარ თუ ცუდი მოთამაში ხარ? ნებისმიერ სპეროზე რო ავიღოთ, ანუ თამაშის წესი იყოს ეს რა. თუ რადგან აცასფერო გაინტერესებს ამ სფეროსთვის დამახასიათებელი სიიდეებით რაი არსებენ ესეთები არსებენ ისეთები რომელი ხარშენ ეს როგორც აი პირველი შეკითხვა ქედან და საკუთარი თავში შეცნობის დასაწყებად რა და მეერე უკვე რომელი ხარშენს რომ უპასუხებ მე რა გირჩევნია მე შეიძლება თუ არა მართლა გინდა თუ არა ამ კატეგორიაში ყოფნა და ასე შემდეგ მედიცინა არსებობენ ექიმები და არსებობენ პაციენტები რომელი ხარშენ ანუ ეკინარა პროფესიით რომელი ხარ? შენ არ ამეთ, ну რო განვაზოგადოთ ეს თხოვებაზე, ეს ხო როლებია რა, რაღაც стереოტიპულად რო შევხედოთ რა. პაციენტია, чуდი პაციენტია, რომელიც აი ხო ვიცნობთ ეზე ადამიანებს ჩვენს გარშემო, ბევრი არიან, რომელიც ყოველთვის სხვას ავლადებს, მის გარშემო ადამიანებს ავლადებს, მას ზეზრუნواس რა. რომ აი რატო არ დამირეკა ერთი იქნება რა მჭირს, არ უნდა დაერეკა ერთი, არ უნდა მოვეკითხე ერთი. Yeah. <laughs> და კარგი ექიმია, რომელიც ამბობს, რომ ერთი დაურეკა მოვიკითხა. ანუ მზრუნველ, ბუნებით მზრუნველები, როგორც კარგი ექიმები. ცუდი პაციენტია რომ დაურეკეთ, აი ესენი როარი ხო იცი რაღაც კვლევ, ან ამ კვლევებში კაცო ამდენი ფული გადაвихადეთ და არაფერი არ გჭირს? და ნუ კარგი პაციენტია პირიქით რა, რომელიც ჩაუჯდება თავის გამოწევას, ცხოვრებისეულ გამოწევას და ამ შემთხვევაში დაუშა, დაავადებას შეისწავლის ხშირი შემთხვევაში მის მკურნალ ექიმთან შედარებით გაცილებით უკეთესად იცის თავისი გამოწვევის შესახებ და უკვე კონკრეტული რჩევები აინტერესებს ეგ ასეთი პაციენტები რა თქმა უნდა უყარს ექიმებს და ასეთი პაციენტები უფრო მალე ჯანმრთელდებიან. მოკლედ აი სტერიოტიპულად უმარტივესი კიდევ ერთხელ მათემატიკური ფორმულით რო ექიმი ხარ თუ პაციენტი ხარ, თუ პაციენტი ხარ რომელი ხარ შენ? ეს ორივე კატეგორია ხო ისე არ არის, რომ ცივი და კარგია რა. არამედ ის არის რა რომ ექიმი ხარ თუ პაციენტი ხარ თუ პაციენტ ორივე ხო ერთმანეთის არსებობას დაასტურებს, არ არსებობს ერთი მეორის გარშე რა, რომ არ იყვნენ ექიმები, ვისი იმედი გვექნებოდა პაციენტებს და რომ არ არსებდნენ პაციენტები, ვისზე გამოვიჩენდით ძრუნველობას ექიმები. ნუ მენეჯმენტიში ეს ფორმულაც ესეი სახეზია რა, მენეჯმენტზე ხო იცი ბევრი შეიძლება ლეველ აპარაკო რა, არსებობენ მენეჯერები და არსებობენ თანამშრომლები. რომელი ხარ შენ? ა რა პოზიციით? არამედ ბუნებით რა? ხო არსებობს ბუნებებით მენეჯერი და ბუნებით თანამშრომელი. არ მინდა დავაკნინო თანამშრომლების როლი, რა თქმა უნდა და კი იცი ჩემი მიმდგომა, რომ თანამშრომელი უკვე ბიზნესის ახალ პარადიგმაში არის უმთავრესი, რომ ესე იგი ჩვენ გვყავდა კუნდა კლასიკური მიმდგომა, რომ აი ესე იგი ბიზნეს პარადიგმა კლასიკური იყო ასეთი, რომ თქო მე აქ იმედო პახაო პრო შევკვნა და ამატებით ღირებულება დამფუძნებლისთვის და დამფუძნებელი товарია და მომხმარებელი ყოველთვის მართალია. ეს ეს იყო ძველი პარადიგმა და ახალი ტიპის კომპანიები, რომელიც მეც ვევასება და შენც და უკვე მიმართავენ ახალ ფილოსოფიას რომელიც არის რომ შენს მომხარველებს არასოდეს არ ეყარება შენი ბრენდი შენს მომხარველებს არასოდეს არ ეყარება შენი კომპანია until the employees love it first სანამ თანამშრომელი არის, თანამშრომელი არის ყველაზე მთავარი რგოლი, აა და shareholder-ი არის ბოლოსი ხოლმე. შესაბამისად, ეს ფორმულა მენეჯერი ხარ თუ თანამშრომელი ხარ? თუ თანამშრომელი ხარ, კარგი თანამშრომელი ხარ თუ ცუდი თანამშრომელი ხარ? ცუდი თანამშრომელი არის რომელიც ყველთვის აბრალებს მენეჯერს. იმან ვერ დამაჩელენჯა, იმან ვერ შემიქმნა მე პირობები, გარემო ვერ შემიქმნა იმისათვის, რომ მე ვრეალიზდე და რაღაც კონტრიბუცია შევიტანო და ასე შემდეგ. ასეთი ტიპის თანამშრომელი ის ხომ მენეჯერები დამეთანხმებიან რომ პრობლემის იდენტიფიკაცია შენამდე მოაქვს ესე რა აესარი პრობლემა და ვსიო დაგვერხა აჰა შენი პრობლემა შენ მოიფიქრე გამოსავალი და აჰა ხო რამდენი რამდენი ბუნებვით ცუდი თანამშრომელი ვიცით მეორე მხრივ რომელიც ესე იგი მენეჯერის პოზიციაზეა დღეს რა და კარგი თანამშრომელი პრობლმა შენამდე მოიტანს ესე რომ აესარი პრობლემა ეს იდენტიფიცირება გაუკეთე და აი ამ თუ ამ გზით წავალთ მაშინ ეს რისკფაქტორებია თუ ამ გზით წავალთ შენ ეს რისკფაქტორებია და ასე შემდეგ კარგი თანამშრომელი და ცუდი თანამშრომელი. რომელი ხარ შენ? კარგი თანამშრომელი ხარ თუ ცუდი თანამშრომელი ხარ? მეორე მხრივ მენეჯერებშიც კარგი მენეჯერი და ცუდი მენეჯერი. კარგი მენეჯერი და არის რომელიც იტყვის რომ იცი რა მოდი მე ამ რესურსიდან რომელიც რა თქმა უნდა პოლიტიკ შეზღუდულია მე ავიღებ ჩემ თავზე რა ვიღაცების ერთმანეთთან დაკავშები და ასე შემდეგ რომ უკეთესი შევქნა გარემო გუნდისთვის და ჩემთვის და ორივე მნიშვნელოვანია გუნდის ხარჯზე ჩემთვის კი არა არამედ გუნდისთვის და ჩემთვის. ცუდი მენეჯერია, რომელიც ხო იცი რა, არასწორი ადგილზეა არევასება ეს ადამიანების მენეჯმენტი. შეიძლება კარგი პერფორმერი იყოს მანამდე და დააציნაურეს მე რე მენეჯერად, რაც Peters principle-li dan ietsit roshestoma holme da mere tsutsunebs ra ro aig ritritze gaushvi treningze gaushvi bonusi miveci da vero vamotivira da tsutsunebs ra ra usamartlua esxoreva katso amadi mosatsoni veraferi ver anu ertimkhri tsudi tanashnolobeb tsutsuneben tsud menedjerebze ro ra usamartlua esxoreba ro ver shevikna garemo mevorakhri tsudi menedjerebit tsutsuneben tsud tanashnolobebze ro ra usamartlua esxoreba ვერ ვამოტივირებ ერთ სიტყვით, ორივე ძუძუნებს რა უსამართლოა ეს შეხორება, სამართლიშეა შეხორება, დიახ, უსამართლოა, მაგრამ ეს შეხორება უსამართლოა ყოველას მიმართ. ამითა ეს შეხორება სამართლიანია. მენეჯერი ხარ თუ თანამშრომელი ხარ? თუ თანამშრომელი ხარ? ა კარგი თანამშრომელი ხარ თუ ცუდი თანამშრომელი ხარ თუ მენეჯერი ხარ კარგი მენეჯერი ხარ თუ ცუდი მენეჯერი ხარ ეს მენეჯერობა ხო garedan chans ადვილი რა რომ ვა რა кай პონტია თუ კაბინეტიდან გამოკროლი მექნება ჩემი სახელი და გვარი პოზიციას მომცემენ რაღაცა დიდი კაბინეტი მექნება ესე იგი მუშწ დააბრახუნებ და ამხელა გუნძ მართავ და ყველა ჩემს ჭკუაზე ივლის ორგანიზაციაში და ამ სიშემდე რა დივანი შემოვა დილასთან შე მომიტანს ხოლმე ბატონო დავით ყავა მოგarctვაც თუ ჩაი მოგarctოთ და რაღაც ხوارسهობენ მენეჯერები რომლებსაც ესე მართავენ რა ანუ ეს არის მათი ხშირ შემთხვევაში ბუნებვით თანამშრომლების стереოტიპულად ცივი თანამშრომლები ბუნებვით რომლებსაც ეხა პროსტო მენეჯერის როლია ვთბorgებული რა რამდენი ესეთი ვიცით რამდენი ესეთი ბუნებვით ცივი თანამშრომელი ვიცით რომელიც მენეჯერად მუშაობს და რამდენი ბუნებებით მენეჯერი ვიცით, რომელიც დღეს თანამშრომელია და კარგი თანამშრომელია და კომპანია მათ ზედგას. ყავა მოგართვათ თუ ჩაი, შეფათშორის ასევე. არის ერთი მხრივ ისეთი ჩვეულებრივი ყолდური, შეკითხვა, მაგრამ მეორე მხრივ მეფიქროვ, რომ მენეჯმენტი შეკითხვაა, იმიტომ რომ იცი ასე ჩემი მიდგომა level 5 მენეჯერების მიმართ. ანუ მაგარი მენეჯერები ჩვენ გვაჩვენებენ, რა გვაგზნობინებენ, რა მაგები არიან ისინი და ჩვენ ხვდებით მათი followerები და შენგენაცვალე მიდი დამა ალე და ახავან მიდიშენ დაიძახე და მთებს გადავაგორებ შენთან ერთად მაგრამ უფრო მაგარი მენეჯერები ჩვენ გვაჩერებენ და გვაგზომინებენ რა მაგრები შეგვიძლია ვიყოთ ჩვენ და ამ და ისულ სხვა სულ სხვა მაინდსეტია. ამას აკეთებს სახური როგორც ლიდერი, რომლის რომლის ესე იგი მენეჯერობის мотиваცია არის სquisi მსახურება, სquisi წარმატება, ისევე უხარია როგორც თავის. ჩაის პაკეტის ანალოგია შეფათშორის ბევრ სხვა რამზე შეмხდახობენ, მაგრამ ჩემთვის ეს არის მენეჯერისა level 5 მენეჯერისა და გუნდის ურთიერთობის ა მეტაფორა რა. ანუ დროცა ჩაის პაკეტს ვდებ ხოლმე ჩაიში, ანუ რო რო ილუსტრირებულად რო ვთქვა, რომ იცი რა, აი ჩაი ჩაის მოსამზადებლად რა გვჭირდება, ხო, ხელი წყალი, ჭიქა, მაგიდა, გასქურა თუ ელექტროჩაიდან, როცა დროცა რომილდცეს წყალი, ავადუღეთ და ჩაის პაკეტი. ჩაის პაკეტი რო წარმოგიდგენთ როგორც ლიდერი, level 5 ლიდერი და წარჩენი ესენი თქვენი გუნდის წევრები. გასაგები რომ ყველამ მნიშვნელოვანია, არც ert-ის гараჟში არ გამოვა чай, მაგრამ чай ხო ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩაის პაკეტი, ჩაი თვითონ სიტყვა გვეუბნება. чайის гаრეშე чайის вер გავაკეთებთ, ხო? და როდესაც чайის პაკეტს ჩავდებთ ხოლმე ამ ჭიხაში, ცხელ წყალში, გასაგებია, რომ ესე იგი чай ესე იგი ertoblivat чай უფრო злієрდება, გასაგებია, რომ чайის პაკეტი თვითონ сустდება, მაგრამ ჩვენ გვაქვს злієри чай, дротагармаლობაში უფრო злієри. და როდესაც ეს злієре сакмарисі არის ხოლმე, მე რახშობვით ამ чайის პაკეტს ვიღებთ და ვაგდებთ на кавши. და ეს იცით ყველა level 5 მენეჯერმა, წინასწარ რომ ესese მოხდება და გუნდის წევრები იყვენან რომ ეს ჩვენ გავაკეთებთ, გუნდის წევრები იყვენან რომ რა მაგარი ჩაივართ, კაცო ჩვენ. აა level 5 მენეჯერმა ეს იცით წინასწარ ესese მოხდება, თორitsa ეს არ უკარგავს მას სურვილს რომ ემსახუროს გუნდს და გარემო შეუკვნას და მოკლედ ხო იცი რა როგორც ლაოძის განმარტებაა რომ აი მაგარი მენეჯერია ის რომელიც ლაპარაკობს ცოტას ხოლოდქმის გარემოს ემსახურება კომპანიმენტს უკეთებს და ასე შემდეგ და როცა საქმე შესრულებულია მისია როცა შესრულებულია გუნდის ყველა წევრი იტყვის რომ ეს ჩვენ გავაკეთეთ კარგი მენეჯერი ხარ ту цу ди менеджери ხარ პასუხი შენშია პასუხი მხოლოდ და მხოლოდ შენშია როგორც დოჩანაშვილმა თქვა ყოველღამე დაწოლიდან დაძინებამდე არის ერთი პატარა გარდამავალი წამი როცა საკუთარი თავი ყველამ ვიცით ანუ ერთ-ერთი კოუჩი ერთ-ერთი მენტორი თუ ერთ-ერთი მასშტაბებელი ამ პასუხს შენს მაგივრად ვერ გასცემს ეს პასუხი შენშია და პასუხი მხოლოდ შენთვისაა რომელი ხარ შეიძლება მეერე შემდეგი შეკითხვა შეიძლება იყოს რომ კი რა გირჩევდია ნამდვილად სწორად გილას ხარ თუ არა ხარ და ასე შემდეგ განათლების სისტემაში ძალიან ბანალური იქნება ამ ფორმულის გავრცელება განათლების სისტემაზე, რომ არსებობენ მასშტაბლებელი და არსებობენ მოსწავლეები და რომელი ხარ შენ? ა მეtorcheres-ის ლიდერი ხო ყოველთვის მოსწავლეა, ყოველ დღე ახალ ახალს თუ არ სწავლობ, ხო არსებობენ მენეჯერები, რომელსაც აი მე ყოლაფერი ვიცი და დანინ კრუგერის ეფექტი და ისაა ეს. მაგრამ ოდნავ განსხვავებულად რო ვთქვათ ეს, განათლების სისტემაში ა რომელი განათლება არის შენს განათლებაში მეტი რომელიც გასწავლეს თუ რომელიც შენ თვითონ ისწავლე მე რო ხო შეიძლება ხო ხილ რა تخდება ხოლმე რომ როგორ შეიძლება ხო განათლებაზე ვთქვა რომ ციudia რამენაიrat მაგრამ ხშირ შემთხვევაში ამ განათლების და გამოსილების მსხვერპლები ხდებით ხოლმე ხა ბევრი ანტრეპრენიუარის მაგალითია რომ ისეთ სფეროში მიაღწიეს წარმატებას რა სფეროშიც არიწოდნენ არაფერი და კიდევ კარგი რა არის ოდნემიტო რომ პარადოქსია მანდაც რომ რო ცოდნოთ იმ სფეროს შეсахებ, რასაც ბიზნეს ლიტერატურა გვასწავლის, რასაც პროფესორები წクイანი სახით გვასწავლიან, მაშინ რაღაცებს ვერ გაбеდავდნენ, იმიტომ რომ ჩარჩო არის რა. და არის რაღაცები, რაც ჩვენ თვითონ ვისწავლეთ, აი ბავშურად გვინდოდა და ვისწავლეთ. როგორც ბავშვები სწავლობენ лапаракс. სასწაული არ არის, თორემ პირველი ორი წლის განმავლობაში დააბადებიდან ორი წლის განმავლობაში ბავშვი სწავლობს ისე რთულ და კომპლექსურ რაღაცას, როგორიც არის ლაპარაკი. და ამას სწავლობს თვითონ ჩვენ არ ვასწავლით. არც არავინ ასწავლის. ამ სიტყვის კლასიკური გაგებით არ ვასწავლით, რა როდესაც განათლება, ანუ ესე ხო არ არის, რომ აი და ისვი, შენი შვილი 2 წელს და დავა ეხლა უნდა ვილაპარაკოთ. შენ რა შენ უნდა ილაპარაკო და იცი რა რაც გესმის ეს ხმები ზოგიერთი არის ეს მეტყველების ნაწილები არსებითი სახელი რომელსაც შვიდი ბრუნვა აქვს ზმნა და რაღაც ძინადადებაში ქოემდებარ შემასმელი შემასმენელი adgilis garemoeba drois garemoeba და აი ხა ესენი ჩამაბარე და ხვალ ჩამაბარე და ესენ ელნელა ისწავლე ლაპარაკს და ეს თურმეობი თაი კიდე მეც არ ვიცი კარგად ანუ ესე ხوار ასწავლე ლაპარაკს ხო ლაპარაკი არის ბავშვი ხო, ყველა ბავშვი, ყველა ადამიანი ხო, ვიბადებით უსაზღვრო შესაძლებლობებით, უსაზღვრო და ა უსაზღრო ინტერესით რა, რომ აი ეს ცნობის მოყवारेობა და როგორ შეიძლება არ გიყვარდეს ძალა, როგორ შეიძლება არ არ გაინტერესებდეს რაღაც ახალი რაღაცების გაგება. თუმცა განათლების სისტემა მერე, ყველანაირ ქართული, ამერიკული, მონღოლური, იაპონური, ნუ გარდა იქ ფინურისა და დანიური საღაც გამონაკლისები არსებობს, მაგრამ აი რაღაცა მერე და მერე ეს ინტერესები გვეკარგება თითქოს. შესაბამისად, რაც გვასწავलेस, ისავართ то რაც ჩვენ ვისწავლეთ რა ანუ რა შენი განათლება რომელ რომლით უფრო მეტია რომლით უფრო დიდი რაც გასწავლებეს ჩაგიბეჭდეს ტوينში თუ რაც შენ შეიძლება ინტერესების გათვალისწინებით ისწავლე. მარკ ტვენმა რო თქვა რომ მე არასოდეს მე მიიცია სკოლისთვის და უნივერსიტეტისთვის შესაძლებლობა რო ჩარეულიყო ჩემი განათლების პროცესში. ანუ განათლება როგორც ასე ცუ სხვა რაღაცა და સ્કულინგი ეგრეთ წოდებული სხვა რაღაცა რა. ისე რომ ჩვენ განათლების სისტემა გვასწავლის რაღაცებს. მაგალითად, მათემატიკას ხო გვასწავლის და იცი როგორ მიყვარს მათემატიკა, მაგრამ გვასწავლის ეგრეთ წოდებულ საბანკო მათემატიკას შეგაგეთ, ხო? ოთხი ძირითადი მოქმედება. გამრავლება, ესე იგი, მიმატება, გამოკლება, გამრავლება, გაყოფა. აა, შესაძ შეიძლება ეს არის საბანკო მათემატიკა იმ გაგებით, რომ აა, ესა დეპოზიტის მათემატიკა. შენს დეპოზიტს მიემატება და გამრავლება, თუ არ მოაკლებ და არ გაყოფ. ეს არი მათემატიკა რომელიც გウェブჭდება და მე რე წარმატებაზეც ესე იგი და ბედნიერებაზეც ვავრცელებთ ხოლმე ამ მათემატიკას. არადა ბედნიერების მათემატიკა სულ სხვაა. ბედნიერების მათემატიკა არაც მათემატიკაა, ოთხი მოქმედება, ოღონდ სხვანაირი. შენს ბედნიერებას მიემატება და გამრავლება, თუ შენ მოიკლებ და გაუყოფ ხვას. ანუ ამას არ გვასწავლიან სკოლაში. ამას სწორება გვასწავლი. რა როგორც მარკტერი მოკლედ განათლება ერთია და સ્કულინგი ა მეორე მეორე განათლების სისტემა გვასწავლის, რომ იცი რა მთელი ცხოვრება არის იმაზე, რომ ესე კარგად ისწავლო, მერე ჩააბარო, მერე იშოვო კარგი სამსახური და აი, იყო ესეთი საშვალოდ წარმატებული რა. და ესე რაღაცა ვტრგუნავს ხოლმე, ვამბობთ, რომ იცი რა მე არავარ ეხა დაბადებული სპორტსმენად, არავარ დაბადებული წერა, წერლად, არავარ დაბადებული მუსიკოსად ან ა ექიმადან ბიზნესმენਾਂთან მენეჯერთან დაsession-ი არ ვარ დაბადებული ესე რაღაცა ჩამოყალიბებული ნასწავლი შიშია მხოლოდ აი რაღაცას არ გავაკეთებ იმიტომ რომ არავარ ხა დაბადებული ჩემპიონა. ცირამდილეში არ ვამბობ რომ ვევრი რამ წამიკითხავს და გამიგია, მაგრამ რაც წამიკითხავს და რაც გამიგია, ვიცი რომ როცა ვინმე იბადება ორი ვარიანტია სულ, ან ბიჭია და ან გოგო. აა ჩვენ ხო არ ვამბობთ რომ აი მაისურაძეს ბავშვი გაუჩნდა მართლა ვინ გაყიდვების სპეციალისტი ანუ ყველა ფრი სწავლა შეიძლება თუ გინდა თუ ვერ აითვისე ვერ ისწავლე მანდ ფილოსოფიური სიღრმე აქვს მაგას რომ ესე იგი არ გდომებია შანსი არ არის რომ გინდო ანუ ესე იგი არ გდომებია ბიზიკო თუ ბოლომდე ვერ გახვედი და ასევე განათლების სისტემა ხდება მერე რაღაც საზოგადოებრივი კლიშეების არტნიორი და ინტეგრალური ნაწილი და იცი რა ჩვენ გვგონია ასევე აი მათემატიკიდან გამომდინარე რომ წარმატება ნებისმიერ შემთხვევაში სხვის ხარჯზე წარმატება ანუ მე რომ მოვიგო ამისათვის აუცილებელია რომ ხვამწააგოს რომ რაღაცა შე შეუდაროთ ერთმანეთს რა მაგრამ სინამდვილეში ხო ეგრე არ არის ცხოვრებაში ახლა მოგინდება და რომ შენი მეგობრების წრეში მარტო შენ გქონდეს გაკეთებული ვაქცინა ორონ ანდა 코로나 ვირუსის ზე ვაქცინირებული მარტოშენიყო და სხვაები არა. ან სხვის ხარჯზე ნიშნავს, რომ მეგობრებმა შეგიგროვონ ფული, ჩამოგიიტანონ ვაქცინა და მარტოშენ გაიქცეს. თავიდან ისე რა იტყვირო, ჰა რა კარგი, რატომაც არა, დავაი. მაგრამ მე შენ რო ვაქცინა გაკეთებული და სხ્વાસ რო დაემართოს, ხო დაიწევლი თავს და ხო ინანებ რო ეს ესე არ მინდოდა რო ყოფილიყო. იმიტომ რომ ertni vart, რა, სინამდვილეში ხო ertni vart, მე შენ ყველანი part 1 სპორტსმენები და მაყურებლები ექიმები და პაციენტები მენეჯერები და თანამშრომლები მოკლედ ყველანი ერთნი ვარ და იდეაში ან ერთად ვიმარჯვებთ და ან ან ერთად ვიმარჯვებთ და ან ერთად მარცხდებით. რომ შესამჩნევად ეს შეკითხვა შეიძლება მრავალობრივ ისვჩს გადავაქციოთ, კი არა და უმუნდა გადავაქციოთ. რომელი ხარ შენ კი არა რომლები ვართ ჩვენ? Вообще расставი ვართ ერთად. რა გვინდა? იდენტობა რა გვაქვს და вообще ფუნქცია ხო არ დავკარგეთ? ანუ რომელი ვართ ჩვენ? გათითოკაცებული, სასტავი, თიცროვი შვერთ ერთმანეთისკენ, თუ კონცენტრირებული იმაზე, რაც გვაერთიანებს? გათითოკაცება ხო ხა ყველგან იწოცხლე იდენტिको. გათითოკაცებული, როგორ არის აბალახოთგაშვებული სასტავი. და ის რაც გვაერთიანებს ხო ბევრი, აი პოლიტიკა ხო გვაერთიანებს ყველას, მაგრამ პოლიტიკა არჩევნები ისაა ესა კquela ჩართული მხარე ამბობს რომ ოფ იმისბრალია. ი და ამას როში იმისი, აბა მოდი ამას შევეკითხოთ. ეს გეკითხოს აი იმისბრალი. ოკეი და ეს ხო გარEntityType და რა ვქნათ? აი ეხლა ერთად რა ვქნათ? არ ვიცი რა ვქნათ იმისბრალი. კრიზისის მართვა იმისბრალია. რა ვქნათ ერთად იმისბრალია და ამის იქით ვერ ვერ მივდივართ, მოკლედ გათითო კაცებული. თუ კონცენტრირებული იმასე რაც გვაერთიანებს, ხო, ბევრი სიხარული და პრობლემა გვაქვს, რაც გვაერთიანებს ყველას. სხვა შეხს ერთი ლექსია გიზონი შლიარიძის, რომელიც აი ჩემი სირცხვილი რო აქამდე არ ვიცოდი რა, ამას წინ და წავაწყდი და დიდი სიამონებით გადავაქცევდი ამ ლექსს გამოვაქრავდი ყველგან რა და აიყო ძროეცნობი, საიმონს ინეკი, დანიელ ფინკი, დენარიელი ისა. ესა აგერ ბატონო ქართელებსაც გქონია ლექსი რომელიც ესე იგი აი აი წარმატების ფორმულა მენეჯერის და გუნდის ურთიერთობის ფორმულა. ბევრი რამის ფორმულად შეიძლება გადავაქციოთ და ლექსი არის ასეთი. გათითო კაცება გვაოხერტიალებს, ვიცი ამ ცხოვრების მეავან ჩავანი, რაც ყობს კი არა, რაც გვაერთიანებს. აი ეს არის, ეს არის, ეს არის თავარი. თუ ასე არ ფიქრობ ძალიანაც ცნები, ტყუილად გამсарჯე და ტყუილად გაისარჯე. შენი გამარჯვებით მე არ დავმარცხდები ჩემი დამარცხებით შენ ვერ გაიმარჯვებ